სამართლიანი არჩევნები აჭარის უმაღლეს საბჭოს მოუწოდებს უსკოს თავმჯდომარის არჩევის წესში ცვლილებებს მხარი არ დაუჭიროს. მიმართვა ორგანიზაციამ დღეს სპეციალური წერილით გავრცელა. მაშინ ათქვამია, რომ ირაკლი ჯაშის ინიციატივა საანდოობისა და გამჭვირვალობის ხარისხის გაზრდისკენ მიმართული არ არის. საუბარია იმაზეც, რომ ხარდაჭერის შემთხვევაში კანონპროექტი დააზარალებს უსკოს, როგორც მიუკორძოელები და სანდო საარჩევნო ადმინისტრაციის რეპუტაციას. ირაკლი ჯაშის ინიციატივას აკრიტიკებენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაშიც. საიას ბათუმის ორგანიზაციის ხელმძღვანელი განმარტავს, რომ უსკოს თავმჯდომარეობა მაღალი ლეგიტიმაციის პოლიტიკური თანამდებობაა, ამიტომ აუცილებელია მას ბევრი მხარდაჭერი ხავდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში გიორგი ხიმშაშვილის განცხადებით ჩნდება იმის რისკი, რომ ქართულმა ოცნებამ სასურველი კანდიდატი ხმათა უმრავლესობის გარეშე გაიყვანოს. ირაკლი ჯაშმა უსკოს თავმჯდომარის არჩევის კანონში ცვლილებათა პაკეტი ბიუროს ხდომაზე პირველ მარტს წარადგინა. ინიციატივა 11-ის ნაცვლად 7 ხმის მოპოვებას გულისხმობს. ეს რა თქმა უნდა იგულისხმება ყველა იმ პოლიტიკური ჯგუფის ნდობა, რომელსაც მის მიმართ გამოხატავენ მისი არჩევის დროს უმაღლეს საბჭოში. გამომდინარე აქედან ხმათა ბალანსის დაწევა იმ ოდენობამდე, რასაც დღეს წარმოადგენს საკანონმდებლო პაკეტი ითვალისწინებს, ცალსახად მიუღებლად მიგვეჩნია, ვინაიდან ამით ჩვენ ხელს შეუწყოთ მომავალში არაპოლიტიკურ კონსენსუსის ნიადაგზე გადაწყვეტილებების მიღებას, არამედ ერთი პოლიტიკური ჯგუფის მიერ ყველა საკითხის ინიცირებას და მის დამტკიცებას, რაც საბოლოო ჯამში უარყოფით გავლენას იქონიებს პოლიტიკურ მოვლენებზე. შემოთავაზებული კანონპროექტი წესდება უსკოს წევრისა და თავმჯდომარის არჩევის ძალიან დაბალი კვორუმი, რაც გამორიცხავს მაღალ ლეგიტიმაციას. შემოთავაზებული ცვლილება არანაირად არ აუმჯობესებს უსკოს დაკომპლექტების პროცესს და არ არის მიმართული გამჭვირვალობის საკენ. იქიდან გამომდინარე, რომ უმაღლეს საბჭოში უმრავლესობა არ აქვს ოცნებას და აღნიშნული კანონპროექტი ასევე გამოირიცხება ოპოზიციის თანამონაწილეობა გადაწყვეტილების მიღებაში. ყოველივე აქედან გამომდინარე, ჩნდება გონივრული ეჭვი, რომ აღნიშნული ინიციატივა მიმართულია კონკრეტული პოლიტიკური ინტერესისაკენ და კანდიდატზეა მორგებული.